ბინარიან კარალეთის ინციდენტის მონაწილეების შემთხვევის დროს დაზარალებულმა ჟურნალისტებმა და ქართული ოცნების წარობა მათი იდენტიფიცირება მოახდინეს. მერეთისგან განსხვავებით კოალიციის ლიდერებს კარალეთში კრიმინალური წარსულის მქონე პირები დახვდნენ. კოალიცია ინციდენტის ორგანიზებაში პარლამენტარ ბადრი ბასიშვილს დებს ბრალს. ლევან მაისურაძე, კარალეთის დევნილთა დასახლების მომასახლისი. გოგი გოჩაშვილი, სწორედ ამ ადამიანს ადანაშაულებს კახი კალაძე მის პროვოცირებასა და ოჯახის შეურაცხყოფაში. ეს კიდე არის როგორც ვიფარი წვლელი კაჩაღი რომელიც იჭდა და გამოუშვეს იმის გამო რომ ეხლა წინასაარჩევნოდ გამოიყენონ და დააშინოს და შეურაცხყოფა მიაყენოს ხალხს. ეს ლევან მაისურაძის ხელია მაღლა. კარალეთის ინციდენტის მთავარი მონაწილეების იდენტიფიცირება შემთხვევის დროს დაზარალებულმა ჟურნალისტებმა შეძლეს. ერევნის და ქურთის მუნიციპალიტეტის ტერიტორიული ორგანოს წმუნებულები არიან საჯარო მოხელეები. პირველი მათგანი, რომელიც პირველი წამოვიდა ჩემს გენარალ ლევან მაისურაძე, იქვე მასთან ერთად იმყოფებოდა გოჩაშვილებიც, მეები. ქართული ოცნების წევრები კარალეთის ინციდენტის ორგანიზებაში ბრალს პარლამენტარ ბადრი ბასიშვილს დებენ. ეს ინციდენტი მოაწყო კახა კალაძემ და ქართული ოცნების აქტივისტებმა და ზუსტად მაგათი პროვოკაცია იყო და მოსახლეობამ პასუხი გასცა და კურდღლებებით გაიქცნენ იქით. ამ ადამიანს თუ რა წარსული აქვს და რა წასული მქონე ადამიანია, ძალიან კარგად ვიცით, ეს იყო ჩაულებრივი კრიმინალი. იყო ეგრეთ წოდებული მოვაჭრე, რომელიც ნარკოტიკებით ვაჭრობდა. რაც შეეხება ინტერნეტით გავრცელებულ კადრებს, სადაც კალაძის დაცვის წევრი მისი შემთხვევის ადგილიდან გაყვანის მცდელობისას იარაღით ჩანს, კოალიციის ერთ-ერთი ლიდერი ასე პასუხობს. კადრი მე არ მინახია, ვინ იღებს ამ იარაღს, მაგრამ მინდა გითხრათ, ეს იქნებოდა ალბათ მხოლოდ და მხოლოდ თავდაცვის მიზნით, იმით რომ ჩვენ ფაქტიურად გავგწირეს ამ ადამიანებმა. კარალეთში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით სახალხო დამცველმა შინაგან საქმეთა სამინისტროს ობიექტური გამოძიებისკენ მოუწოდა.